ძალიან ბედნიერი ვარ და თავს ფანტასტიკურად გრძნობ. 7 წლის ასაკიდან ორბორბალზე ვატარებ სხვადასხვა ტრანსპორტს. თავიდან გაზონის საკრეჭი მანქანით დავიწყე. ახლა კი თქვენ ხედავთ, რომ ამ უზარმაზარი მანქანით ძალიან ვიწრო გასასვლელში ორი ბორბლით გავიარე და გინესის რეკორდით ოფიციალურად დავამყარე. ეს არის ჩემი მერვე რეკორდი და დარწმუნებული ვარ, რომ მეათე რეკორდამდეც აუცილებლად დავალ. თავს ძალიან კარგად გრძნობ. უკვე უნდა დავიწყო ფიქრი ახალ რეკორდზე. გინესის მსოფლიო რეკორდების დღე ნამდვილად მსოფლიო დღესასწაულია. ამ დღეს ყველას შეუძლია გამოიჩინოს თავი და თავისი სახელი და გვარი ჩაწეროს ჩვენ წიგში.